13 მარტს მივდივართ სენატში იმისათვის, რომ პატარა იონეს დავეხმაროთ და გადავარჩინოთ მისი სიცოცხლე, მისი მომავალი. გელოდებით თქვენს, მოდით 13-ში სენატში, თან გაერთეთ და თან გადაარჩინოთ მომავალი. თქვენ შეგიძლიათ შეცვალოთ მისი სიცოცხლე. მოდით სენატში 13-ში. 13 მარტს მოდი სენატში, it's your time to help. დღეს ივანე ჩემიშვილია. Give the future smile. დღეს ივანე ჩემიშვილია. დღეს ივანე ჩემიშვილია. დღეს იოანე ჩემიშვილია. დღეს იოანე ჩემიშვილია. შენ შეგიძლია შეცვალო მისი მომავალი. 712 მარტს 12-დან 8 საათამდე. მოდი თავისუფლების მეტროს წინ. მართავ საქველმოქმედო ღონისძიებას პატარა იოანეს გადასარჩენად. მოდი არ დაიზარდო.